გამარჯობა მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე და მოდი აბა ერთად ვნახოთ. ავირჩიოთ ვარდისფერი ლუკი. აბა წავიდა. Outfit ვარდისფერი ლუკი ავარჩიოთ, იმედია გამოგვივა, ამბობენ რომ შეუძლებელი აქვს ვარდისფერი ყველაფერი არჩიო და მოდით აბა ჩვენ შევეცადოთ. აი ეს ქვედა ბოლო ძალიან კარგია, ვარდისფერია როგორც ჩვენ გვინდოდა და დავტოვოთ. რა თქმა უნდა, ყველა ჯერზე მარტო თითო დატრიალების შანსი გვაქვს და ამიტომ ეს თითო შანსით ვისარგებლოთ. აი ეს ვარდისფერი ზედა დავტოვოთ, მე მგონი ზედები უფრო პრობლემური იქნება ჩემი აზრით, ამიტომ ეს დავტოვოთ, დანარჩენი ისევ დავატრიალოთ და ამოგვივიდა ვარდისფერი ესეთი ჩუსტები თუ ქოშები, მოკლედ ეს დავიტოვოთ, ჩემო ძვირფასებო, დანარჩენი დავატრიალოთ. აბა ვნახოთ. ეს კლაჩიც ნახევრად ვარდისფერია, ამიტომ ითვლება ჩემი აზრით. იყოს, დავიტოვოთ, კი ბატონო, დავიტოვოთ. კიდევ ერთხელ დავატრიალოთ და თმაც გვინდა ვარდისფერი. ნუ აი ეს თმა თუ ჩაითვლება როგორც ვარდისფერი, ჩავთვალოთ, სხვა გზა არა გვაქვს, იმიტომ რომ თითო დატრიალება გვაქვს. და აბა დავტოვოთ, დანარჩენი შემდეგ ჯერზე ვნახოთ. ბევრი ლაიქები და კომენტარები, 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი იყოს დროებით.